გამარჯობა, ეს არის ჩემი პირველი ვიდეო, რომელიც ცოტა მონდომებულად გადავიღე. მოკლედ ამ ვიდეოში ეხლა განახეთ ჩემს მანქანაზე რას გავაკეთებ. პატარა ცვლილებები იქნება კომპიუტერში, ისე რაც გქონდა ცვლილებები გაკეთებული, მაგრამ ასე ვთქვათ, კიდე რაღაცები დავამატებ. მანამ სანამ გადავალ ცვლილებებზე და ასე შემდეგ, გეტყვით, რომ შემიძლია MS-53-ზე დაგეხმაროთ, ეს იქნება პოპკორნის ჩაწერა, რაიმე ლიმიტერის მოხსნა, რაიმე ანუ ასე ვთქვათ, აბაროტის ლიმიტერის მოხსნა, კატალიზატორების გაუქმება, რომ ჩეკში არ მოაგდოს, პლუს შეგვიძლია გავაკეთოთ, რომ ტემპერატურა დავწიოთ 105-დან უფრო დაბლა. მე ეს ყველაფერი უკვე გაკეთებული მაქვს ჩემ მანქანაზე და ეხლა ამ ვიდეოში ფიზიკურად მაგას მეორეჯერ აღარ ვიზავდი. მაგრამ რაც გავაკეთე და რაც მაქვს, ამ ყველაფერს ეხავე გაჩვის. მოკლედ ეს არის ჩემი საკუთარი აპლიკაცია, რომელიც არის MS-53-ისთვის. ჯერ რა თქმა უნდა ხვეწავ. კონკრეტულად რაღაცა სასწაული ფუნქციები არ აქვს და ჩვეულებრივად სხვა პროგრამისტად შემიძლია ყველაფერი გამოკეთებინა, მაგრამ მე რატომღაც მირჩევნი ჩემი რაღაცებით გავაკეთე. კარგი. მოკლედ აქ არის ესეთი განყოფილება, ეს აპლიკაცია ნუ ამას ვერ ნახავთ, მარტო მე მაგ ჯერჯერობით, თუ რაღაცა შეიძლება დავდო ეს ყველაფერი, როცა ასე ვთქვათ 100%-ით მუშა იქნება. მოკლედ ეს არის ჩვეულებრივად აქ ვკითხულობთ კომპიუტერს, ანუ ეხა ეს მარტივად რო ვთქვათ, ყველაფერი ინფორმაცია კომპიუტერის ჩემი მქონდა ჩემს ლეპტოპში. შესაბამისად ეხა უბრალოდ წავიკითხე ეს bin ფაილი და ნუ XDF-ი ავტვირთე, რომ ასე ვთქვათ, შემძლო რედაქტირება რაღაცა მაპების. ამ კონკრეტულ შემთხვევაში მე ხარ რასაც გავივლი, უკვე გაკეთებული, მაგრამ თავიდან არაფერს არ შევცვლი, უბრალოდ გადაგახებდეთ. ნუ ეს არის ჩემი ასე ვთქვათ UI, როგორ გამოიყურება ამ ჩემი პროგრამის, თუმცა ვიდეო ამაზე არ არის. აქ რაც ყველაზე მთავარი არის AI არის ჩაშენებული, Claude, რომელიც დატრენინგებული არის იმისთვის, რომ შეძლოს აქ რედაქტირებები. თუმცა რედაქტირება ესე ფორმატ არ აკეთებს, მთლიანად ჩემს ექოს ასე ვთქვათ ნახულობს, რა გაკეთებული, რა არა გაკეთებული. სანამ რამეს ვეტყვი, რომ აი მაგალითად ეს მინდა, მანამდე ასე ვთქვათ მაძლევს, რომ აი ეს რჩევას, ჯერ რჩევას მაძლევს, ვარიანტებს მაძლევს, უსაფრთხო, ცოტა ისეთი აგრესიული და ასე შემდეგ და ნუ ასე ვთქვათ მე უნდა დავადასტურო. კარგი, ეს არის ჩემი ისტორია, მოკლედ რა მაქვს დღეს გაკეთებული. ეს არის rev limiter-ი, ანუ გაზის ლიმიტერი, აბაროტის უბრალოდ ავტომატიკაზე, ჩემ მანქანა არის ავტომატიკა. ამ შემთხვევაში აი აქ რა მნიშვნელობას შეხედავთ, ეს არის დეფოლტად რაც იყო გაწერილი სტოკი და მე ცოტა ოდენ მოვუმატე. ძალიან მომატება არ არის რეკომენდირებული იმის გამო, რომ თუ ვანუსები და ზოგადად რამე არ გაქვს შეცვლილი, როგორც მე ვიცი, არ არის კარგი, ასე ვთქვათ, ბოლო აბაროტებზე გადავიდეს და უფრო აგრესიული იყოს. ეს ეხლა რაც მაქვს დაყენებული, ნუ ასე რომ ვთქვათ, light ვერსია არის. ანუ თან უმატებს და თან ასე ვთქვათ უსაფრთხოების ფარგლებში ჯდება. ეს გავაკეთებ, ჯერ ჩაწერილი არ მაქვს. ეს არის მოკლედ პოპკორნი ამ მანქანაზე მეწერა, მაგრამ ასე ვთქვათ, თვად ისეთი არ იყო, როგორც მინდოდა, რაღაცები პატარა კორექტირებები გავაკეთებინე. შევიტანე კიდეც, აი ესეც ამ ყველაფერს ემხრობა და ყველაზე ასე ვთქვათ დიდი ცვლილება იყო, მოკლედ მე ვასხამ ბენზინს 98-ს, ანუ სუპერს, საქართველოში რაც 98 ქვია და სუპერი რაც არის, ვისოლს ან რომპეტროლს, მე ხა ამტან რომპეტროლიც ასხია და ვისოლიც სუპერი ორივე სუპერი არის. ამ მაპზე არის მოკლედ ცვლილებები შეტანილი, ხა აქედან არაფერი არ არის მარტივად გასაგები. თუმცა ეს არის ძალიან პატარა პროცენტულობით მომატებული, ისე რაც იყო მომატებული ჩემს კომპიუტერში და ცოტაოდენი კიდე მე მოვუმატებ. რა შედეგს მომცემს, უნდა იყოს, ანუ ეს არ არის რომ რაღაცა ცხენები ემატოს და რაღაცა დინოზე სასწაული შედეგები დადოს, ეს არის ცოტა უფრო კომფორტული სასიარულო უნდა იყოს წესით ამ ცვლილებების შემდეგ და ცოტა უფრო ასე ვთქვათ ფიცხი, ვიდრე აქამდე იყო. მოკლედ ეხლა რასაც ვშვებით, ეს არის MS-53-ის ფლეშერი, ნუ ჩემ ფლეშერს არ ვიყენებ, არაფერში არ მჭირდება, არც დამიწერია უბრალოდ რაც არის ფლეშერი. წაკითხვა კი შემიძლია, მაგრამ თვითონ ფლეშს არ ვაკეთებ. და არც ვიჩარიჩებ მაგას, არ ამგონია მინდოდეს. იმიტომ რომ ოფიციალურ საიტზე ძებს ეს აპლიკაცია და ნუ არანაირი პრობლემა არა, გამოცდილიც არის და რაიმე პრობლემის შანსი ნუ ნაკლები არის. ეხლა ვეძებთ ჩემს ფაილს, რომელიც მე შევცვალე, აქ უამრავი კოპიები მაქვს, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ესეც არის სანამ რაღაცა ცვლილებას გავაკეთებ, მანამდე კოპიაც გავაკეთე აუცილებლად, რომ რაღაცა იყოს და ძველ ვერსიაზე დავუყო. აი ეს არის მოკლედ ჩემი ეხანდელი, ეხლა რაც ვისაუბრე, ის ყველაფერი რაც აქ არის შეტანილი. Bang mode რო აწერია. ამას ვაწვევი აქ.
შემდეგ აუცილებლად მანქანა უნდა იყოს აი ესეთ მდგომარეობაში, ეგრეთ წოდებული ზაჟიგანიაზე. და რასაც ვაკეთებ, ეს არის partial write, ანუ კონკრეტულად იმ ნაწილებს შეცვლის, რაც არის ცვლილებები შეტანი და არა მთლიან maps არ გადააწევს, ანუ მთლიან კომპიუტერს არ შევთვლით. ნუ რეკომენდებული წესი არის. ეხლა გავუშვათ. დაველოდოთ, ეხლა ბოლომდე უნდა იყოს ეს ყველაფერი და მე გასაღები უნდა გამოვაძროთ. სანამ ეს ყველაფერი უკვე მიმდინარეობს, მე მინდა რომ გითხრათ, თუ მოგწონთ მსგავსი ვიდეოები, ეს ვიდეოები არის ორგანული, ანუ არანაირად არც პროფესიონალი ვარ, არც არაფერი, ჩემ მანქანაზე ვტევს და მით უმეტეს ყველაფერს. და ყოველდღიურად ესეთ რაღაცები თუ გაინტერესებს, რასაც ვიზავ ხოლმე ჩემ მანქანაზე, აუცილებლად დაალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი არხი YouTube-ზე. ხო, აი მორჩა ჩემთან, ეხლა რასაც ვაკეთებ, ეს არის გასაღები, უნდა გამოვაძროთ აქედან. ველოდები რამდენიმე წამი, უბრალოდ 30 წამი წერია, თუმცა ნუ რამდენიმე წუთს მაინც ველოდები მე. ანუ კალიბრაცია რო გააკეთოს მარტივად რო ვთქვა. ამის შემდეგ მანქანას დავქოქავ და ვნახოთ რა შედეგი გვექნება. ნუ ესე არანაირი შედეგი არ იქნება ადგილზე, მაგრამ მაინც. აუცილებელი რაც დამოვიწყე, ეს არის მოკლედ აუცილებელი რაც არის იმპათი, ასე ვთქვათ, უნდა წავშალოთ ერორი კაროფიდან, იმიტომ რომ იმის მერე კალიბრაციის მერე იტოვებ ჩეკს და შესაბამისად ჩეკი რო არ ენთოს, თუ არ ანთია, ნუ ასე ვთქვათ. დატოვებს, ამიტომ დავუპოსოს ეს ყველაფერიც. მოკლედ ყველაფერი რიგზეა, ჩეკი არ გვაქვს. მეგობრო, გამოვიარე. უკეთესი შეგრძნებები არის, ცოტა ვიდრე იყო რა, იმიტომ რომ ეხა მე არაფერი არ შემიძლია ისეთი, რომ ძალიან რაღაც სასწაული შედეგი დაედო, სანამ არ შევცვლი, ასე ვთქვათ, შემშვებს, უბრალოდ გამშვებს, გზაში არის და მაგის ვიდეოსაც აუცილებლად დავდებ. პოპკორნის ხმაც უკეთესია, გვეცდები გადავიღო, უბრალოდ ამ მიკროფონით არ ვიცი რამდენად გამოჩნდება ეგ ხმა, ასე ვთქვათ. ეხლა გავული ცოტას კიდე. უბრალოდ ძალიან მიჭირს შტატივი უკან ვიყენია რა და ეცა აი ლიმიტი რომ მოხსნილია, ამას ნახავთ. რამდენად დაიჭერს ეს მიკროფონი. მოკლედ მეგობრებო, ეს ვიდეო სულ ეს იყო. თუ მოგეწონათ ვიდეო, აუცილებლად დამილაიქეთ, გამოიწერეთ ჩემი არხიც და რა ვიცი. და კომენტარით რაც ფიქრობთ, ამინმე თუ დაინტერესებული იქნებით მსგავსი სერვისით, ეგეც შეგიძლიათ მომწეროთ ან დამიკომენტაროთ და ასე ვთქვათ, დეტალები გავიაროთ პირადში. დროებით.